ამერიკელი კონგრესმენებისა და ქართველი პოლიტიკოსების შეხვედრა შეერთებულლი შტატების ელჩის რეზიდენციაში დახურული შეხვედრა თითქმის 2 საათი გრძელდებოდა. როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაზემ შეხვედრის შემდეგ განაცხადა, კონგრესმენებმა კეთილგანწყობა გამოხატეს ქვეყნის მიმართ. ისინი მხარს უჭერენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ნატოში ინტეგრაციის პროცესს. ასევე დაინტერესებულები არიან ქვეყანაში მიმდინარე შიდა რეფორმებით. იყო შეხვედრა როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებთან. ჩვენ თვითონ ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკული მხარდაჭერა, ყველა ის პროგრამა, რომელიც ხორციელდება როგორც თავდაცვის სფეროში, ასევე დემოკრატიის სფეროში, და მთავარია, რომ ჩვენ ამ თანამშრომლობით ქართულმა ხალხმა მიიღოს დიდი სარგებელი. მათი მტკიცე პოზიცია მხარი დაუჭირონ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, უსაფრთხოებას, ჩვენს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და იმ რეფორმებს და პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში. ისევე როგორც რესპუბლიკელები, ასევე დემოკრატებისგან შემდგარი დელეგაცია აქტიურად აკვირდება საქართველოს შემდგარი პოლიტიკურ პროცესებს და საარჩევნო პროცესს, მეტყველებს იმაზე, რომ ამერიკა ძალიან არის დაინტერესებული იმით, რომ საქართველოში ჩატარდეს სამართლიანი კონკურენტული არჩევნები.